ერთ-ერთ ჩემს გამოსვლაში აღნიშნე, რომ ცოტა განგაში ზარი შემოსაკრავია, იმიტომ რომ ძაღლებში, ქუჩაში, თბილისში გამოჩნდა ცოფის შემთხვევები. ეს განცხადება დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელმა ამირან გამყრელიძემ გააკეთა. მისი თქმით, იმის გამო, რომ ცოფი 100%-ით სასიკვდილო დაავადებაა, ერთი შემთხვევის დაფიქსირებაც კი საგანგაშო ხდება. ცოფი გახლავთ 100%-ით სასიკვდილო დაავადებაა და მისი ერთი შემთხვევაც ჩვენთვის განგაშია ხოლმე. სამწუხაროდ ჩარჩამ ჰქონდა ერთი შემთხვევა ცოფის, რომელიც იყო ადამიანში, ჰიდროფობიის, რომელიც იყო არა ჩვენს მიერ სამწუხაროდ არაკონტროლირებადი ტერიტორიიდან შემოტანილი შემთხვევა. შარშან წინ ჰქონდა ორი, იმის წინ 15, 16, 17 არც ერთ შემთხვევა არ ჰქონია და ძალიან დიდი მიღწევა იყო და აი მე მადლობას ვხდიდი ჩვენს კოლექტივს, NCDC-მ სერიოზული როლი ითამაშა მაშინ ამ საკითხში. ისევე როგორც ჩვენმა რადიოლოგებმა და რა თქმა უნდა მთელმა სისტემამ, სამწუხაროდ შარშან წინ ორი, მერე იქიდანაც ერთი გახლდათ არაკონტროლირებადი ტერიტორიიდან, შარშან ერთი, წელს ჯერჯერობით არც ერთი შემთხვევა ადამიანში ჰიდროფობიის არ გვაქვს. რა მდგომარეობაა გორში, ფიქსირდება თუ არა ცოფის შემთხვევები? თრიალეთი გორის სპეციალური სერვისების მიწოდების სააგენტოს ხელმძღვანელს ესაუბრა. თამარ აფციაურის თქმით, ცოფის შემთხვევა ბოლო წლებია გორის მუნიციპალიტეტში არ დაფიქსირებულა, თუმცა ის მოსახლეობას აფრთხილებს. წყნარი სიტუაცია არაფერი არ არის, ჩვენთან 6 წელიწადი არაფერი დაფიქსირებულა. მე დაუკავშირდი ჯანდაცვის ცენტრს, ქალბატონმა მარიმ თქვა, რომ არ ყოფილა, წლებია უკვე 12 წელი არ დაფიქსირებულა არაფერი. იგივე სურსათის სააგენტოს დაუკავშირდით, იქაც არაფერი. ანუ ჩვენთან არის სრული სიწყნარი, ანუ არავის სასიში არაფერი არ არის. აი აცრები თუ ტარდება? რა თქმა უნდა, ჩვენგან ყველა გასული ძაღლი ყველა არის აცრილი. ანუ თქვენ იცით, რომ თაგებს უკეთებთ, თაგებს აქვს ყველას თავისი ნომერი, ნუ ერთ წელიწადში ერთხელ შემოყვავს ისევ და უკეთებთ ხელმეორედ რევაქცინაციას. ანუ ის ძაღლი ყოველ წელში უნდა აიცრას. რამდენად საშიშია ცოფის ვირუსი და რა ქცევები ახასიათებთ ცხოველებს ინფექციის შემთხვევაში? ვეტერანი გიგა გიორგაძე განმარტავს, რომ გამოვლენა სხვადასხვა ნიშნით ხდება. ცოფი არის ვირუსული ინფექცია, ჩვეულებრივი ვირუსი, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ დაავადებული ცხოველიდან გადაეცემა ცხოველს და ასევე ადამიანსაც დაავადებული ცხოველი. გამოვლენა ცხოველებში სხვადასხვა ძალიან ბევრი ნიშანი აქვს, რაც ახასიათებს ცოფიან ცხოველს. მაგალითად, დორბლი პირველი ცენტრალური ნერვული სისტემა ღიზიანდება, სანიჭყვის ჯირკვლებს აღიზიანებს და დორბლიანი ხდება. არის წყლის შიში, სინათლის შიშიც. შეიძლება ძალიან წყნარი გახდეს, შეიძლება აგრესიულიც გახდეს. ესე ამ ნიშნებით შეიძლება დავადგინოთ, მივიტანოთ ეჭვი დაავადებაზე. ადამიანის შემთხვევაში მხოლოდ ცხოველიდან, დაინფიცირებული ცხოველიდან გადადის ადამიანზეც ნერწყვით ან დაკბენით. დაკბენის შემთხვევაში ჭრილობის სიდიდესაც მნიშვნელობა აქვს. აუცილებლად უნდა მოხდეს ადამიანის ვაქცინაცია, რომ არ განვითარდეს, იმიტომ რომ ძალიან საშიში და ფაქტი არ იკურნება, 100% ლეტალობით თავდება. გიგა გიორგაძის თქმით, მოქალაქეები ვალდებულნი არიან საკუთარ ცხოველებს წელიწადში ერთხელ გაუკეთონ ვაქცინა. აუცილებლად იმ ტერიტორიის დამუშავება უნდა მოხდეს, ცხოველის ლაბორატორიულად შემოწმება კონკრეტულად გაუნებლობა ხდება და თავის ტვინის კვლევა ხდება ლაბორატორიულად. არ მოხდეს ესეთი შემთხვევა, ან გავრცელება, ან ცოფიანი ცხოველის გამრავლება და ბუნებაში გამოსვლა. აუცილებელია მოსახლეობის ცნობიერება ინდონეზია ავიდეს, რომ ყველამ გააკეთოს წლიურად ერთი ვაქცინა კეთება, ერთწლიანი მოქმედება აქვს და ჯობია თუ გაკეთდება. თავს დავიზღვევთ ჩვენს ადამიანები და ჩვენს ოთხფეხა მეგობრებსაც გადავარჩეთ ამ დაავადებას. შეგახსენებთ, რომ ცოფი არის 100%-ით სასიკვდილო დაავადება, სწორედ ამის გამო ერთი შემთხვევაც კი საგანგაშოა.